საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ლევან კობერიძე ლუსტრაციის შესახებ კანონის მიღების ინიციატივით გამოდის. ეს იდეა დეპუტატს მას შემდეგ გაუშთა, რაც საზოგადოება მოისმინა ფოტოგრაფ იური მეჩითოვის გამაუგნებელი და შეურაცხყოფელი ვერსია 9 აპრილზე. სკანდალური ინტერვიუ მეჩითოვმა ალ ჯაზირას მისცა. 9 აპრილის მისეულმა ვერსიამ სრულიად საქართველოს შოკში ჩააგდო. თავად ფოტოგრაფი დღეს საკუთარ ფოტოსტუდიაშიც არ გამოჩენილა. ვასილ დაბრუნდაშვილი განაგზობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. ფოტოგრაფის ეს ინტერვიუ განსაკუთრებით მძიმე მოსასმენი აღმოჩნდა იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც 9 აპრილის ტრაგედია საკუთარ თავზე გამოსცადეს. დღეს ჩვენ რამდენიმე მათგანს ვესაუბრეთ, ისინი აცხადებენ, რომ იური მეჩითოვის ეს განცხადება არის დანაშაულებრივი. ფოტოგრაფისთვის და არა მარტო მისთვის ვიტყვი, რომ 9 აპრილს 21 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. იური მეჩითოვი დღეს მედიასთან არ გამოჩენილა. საბჭოთა კავშირის შესახებ ის აღფრთოვანებით ალ ჯაზირასთან საუბრობდა. მოსკოვმა არ უნდა მოიხადოს ბოდიში იმის გამო, რომ სპეცდანიშნულების ძალები გამოაგზავნა. მათ ვინმეს მოკლა არდომებიათ, ისინი ყველანი ჭკლეტვაში დაიღუპნენ. 20 ქალი დაიღუპა, მაგრამ ეს ასფიქსიის გამო მოხდა. მათ ურტყამდნენ დაჭრეს, მაგრამ არავინ მოუკლავთ. ძნელი წარმოსადგენია, რომ საბჭოთა კავშირი ის ადგილი ყოფილიყო, სადაც ადამიანი ბედნიერი იქნებოდა. Oh my god. ეს არის ფრაგმენტი ინტერვიუდან, სადაც ფოტოგრაფი საქართველოს ისტორიის საკუთარ ვერსიას ყვება. იური მეჩითოვი 99 წლის 9 აპრილს თავისუფლების მოედანზე განვითარებულ მოვლენებს შოუს უწოდებს. იქ შეკრებილ მონაწილეებზე ამბობს, რომ მათ არც კი იცოდნენ, რისთვის იდგნენ რუსული არმიის პირისპირ. ფოტოგრაფის ინტერვიუს კიდე უფრო ამძიმებს ფრაზა იმის შესახებ, რომ რუსულ არმიას ადამიანების მკვლელობა არ სურდა. მომიტინგეები ძირითადად 13-დან 25 წლამდე ახალგაზრდები იყვნენ. 90%-მა არც იცოდა, რატომ შეიკრიბნენ. შეიკრიბნენ, რადგან ეს იყო რაღაც წარმოდგენა და ისინი იყვნენ მონაწილეები. ეს კრიმინალური აქტი იყო იმ ხალხის მხრიდან, ვინც ამას ორგანიზება გაუკეთა, რადგანაც ფიქრობდნენ, ის შედეგი მიეღოთ, რაც მიიღეს. ეს იყო ძალაუფლების ხელში ჩაგდების გეგმა. ამბობთ, რომ ეს ქალი არ იყო მამაცი და იყო სულელი? არა, მე ეს არ მითქვამს, რომ სულელი იყო. ის არის ახალგაზრდა და ხანდახან ჯოჯოხეთისკენ გზა კეთილის რახვებითაა გაკვალული. ხომ იცით და ასეც მოხდა. ამავე ინტერვიუდან ირკვევა, რომ ფოტოგრაფს, რომელიც თბილისში ცხოვრობს, ისევ საბჭოთა ნოსტალგია აქვს. მეტიც, მისთვის გაუგებარია, რატომ არ მოსწონდათ საბჭოთა კავშირი. ადგილი, სადაც მისი თქმით ხალხი ძალიან ბედნიერი იყო, ხოლო საქართველო 200 წელი რუსული მართლობის ქვეშ ყვაოდა. ახლაც გენდომებოდათ საბჭოთა კავშირში ცხოვრება? ვერ გამიგია, რა გაქვთ საბჭოთა კავშირის საწინააღმდეგო. ხალხი ისეთი ბედნიერი იყო. ჩემი საკუთარი თვალით მაქვს ნანახი და მახსოვს. თქვენ ტვინი გაქვთ გამორეცხილი. ხო, მაგრამ ქვეყნები, რომლებმაც დასავლური ღირებულებები აირჩიეს, უკეთ განვითარდნენ იმ ქვეყნებთან შედარებით, რომლებიც რუსეთსა და საბჭოთა კავშირის იდეოლოგიის ტყვეებად იქცნენ. რუსეთს რას უწუნებთ? ჩვენ 200 წელი რუსეთის მართლობის ქვეშ ცხოვრობდით და აყვავებული ქვეყანა ჰქონდა. მერტო ჩემო, ეს თქვენი თვალსაზრისია და გთხოვთ, ეს მოსაზრება თქვენთვის შეინახოთ. იმავეს გამეორება იური მეჩითოვს ქართულ ჟურნალისტებთანაც არ უჭირს. ფოტოგრაფი, რომელსაც კამერასთან გამოჩენა არ სურს, გვეუბნება, რომ რუსეთს დღესაც ვერაფერს უწუნებს. მე მაინტერესებს თქვენი ვერსია, ბატონო იური, 9 აპრილთან დაკავშირებით. რა იყო 9 აპრილი? დაიხოცნენ ადამიანები, მოკლული არიან. ვის მიერ? ვის მიერ? ჯარისკაცების მიერ, ვიდრე მაგრამ რომელი ქვეყნის ჯარისკაცების მიერ, უკაცრავად? საბჭოთა კავშირის ქვეყნის, რომელშიც საქართველო შედიოდა როგორც ერთ-ერთი რესპუბლიკა. კი ბატონო, საბჭოთა კავშირში ბედნიერად ცხოვრობდნენ ამის შემდეგ ან მანამდე? ანუ მოგწონთ? მანამდე ცხოვრობდნენ ძალიან ბედნიერად, მეტი ცხოვრია, საკმაოდ ბედნიერად ცხოვრობდნენ. დღესაც მოგწონთ რუსეთი? ანუ დღესაც მოგწონთ ეს ქვეყანა? დღესაც საუბარი მეტი, დღესაც მოგწონთ რუსეთი, არ მოგწონთ რუსეთი. მე ყველაზე მეტად ამოწონს, ჩემი ქვეყანა არის ასეთ საშინელ დღეში. იდიოტები, რომელიც მართავენ ქვეყანას 30 წელი, მოშორდნენ აქედან ჰორიზონტიდან. მაგერ ქვეყნას საშუალებას როგორ მოგწონს? რუსული აგრესია, ნიჩბები და მომწამლავი აირი დამოუკიდებლობის მოთხოვნის ჩასახშობად. კარგად ახსოვს 9 აპრილის არაერთ დაზარალებულს. რუსუდან კობახიძე თითქმის 30 წლის წინანდელ ამბავს ემოციის გარეშე დღესაც ვერ იხსენებს. ამბობს, რომ საბჭოთა ჯალათების ნიჩბებს მეგობრის დახმარებით გადაურჩა. დაზარალებული ფოტოგრაფის შეხედულებას 9 აპრილზე კი დანაშაულად მიიჩნევს.
ჩეხდნენ ხალხს და რაც თავარია ჩვენი მწამს გაზის შესახებ არაფერი არ ვიცოდით და ფაქტიურად ჩვენ მე მაგალითად დავეცი და ისევ ჩემო მეგობარმა ევროვაქსენე მანანახობوام წამომაყენა ფეხზე მერე საჭირო გახდა რომ კედლიდან ჩამხტარიყავით ქაშუეთთან ჩამავალ ქუჩაზე ეს არის ძალიან შეურაცხმყოფელი უპირველეს ყოვლისა მთლიანად ეროვნული მოძრაობის შემდეგ იმ აღსრულებულთა სული შეურაცხყოფა რომლებიც სრული შეგნებულად იდგნენ იქ და იქ არც ერთი ადამიანი არ მდგარა შემთხვევით და მით უმეტეს შოუში მონაწილეობის მისაღებად როგორც ბატონმა მეჩითოვმა ბრძანა თავზარი დამრცა საქართველოს უახლეს ისტორიაზე იური მეჩითოვის შეხედულებები გამაოგნებელია მისი ყოფილი თანაგუნდელებისთვისაც. მეჩითოვი 2012 წელს კულტურის მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა. უმრავლესობაში ამბობენ რომ 9 აპრილის შესახებ სხვა ვერსიის მოყოლა უბრალოდ დანაშაულია. ეს იყო საბჭოთა კავშირის მხრიდან სადამსჯელო ოპერაცია, რომელიც განახორციელა მან რესპუბლიკაზე, რომელსაც უნდა დამოუკიდებლობა და ამიტომ გამოიყენა მან ნიჩბები და ესე იგი მომწამრული გაზები ყველაფერი ერთდროულად და ხა ამაზე თქმა არ აიმე საწინააღმდეგო მოსაზრების, მე ფიქრობ, რომ ელემენტარულად არასწორი. ლუსტრაციის კანონი იმისთვის, რომ საქართველოს საბოლოოდ დაემშვიდობოს საბჭოთა წარსულს. ინიციატივა უმრავლესობის დეპუტატს ეკუთვნის. ევან კობერიძე აცხადებს, რომ კანონპროექტის ინიცირება საკანონმდებლო ორგანოში უახლოეს მომავალში აპირებს. აუცილებლად კანონპროექტის სახით ვაპირებთ, რომ ვაქციო ეს ჩემი ინიციატივა და შესაბამისად განვიხილოთ პარლამენტში ეს კანონპროექტი. გინდა გითხრათ, რომ ეს დღეს არ დამბადებია ეს იდეა, იდეა, მაშინვე დავაყენე ეს საკითხი, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ, რაც შეიძლება აქტიურად ამ კანონპროექტზე მუშაობა და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივიღოთ ლუსტრაციის შესახებ კანონი. ფოტოგრაფის სკანდალური ინტერვიუ ალჯაზირაზე 10 ნოემბერს გავიდა. გადაცემა საქართველოსი საბჭოთა არქიტექტურის შესახებ გვიყვებოდა. ამ სიუჟეტის მთავარი გმირი, რომელიც ჟურნალისტს საბჭოთა კავშირზე აღფრთოვანებით ესაუბრებოდა, დღეს სამსახურში, საკუთარ ფოტოსტუდიაშიც კი არავის უნახავს.